გამოშვებას უცხოეთ ის ახალი ამბებით განვაგზობთ. რადიკალი ისლამისტების წინააღმდეგ გერმანიაში სპეცოპერაცია ჩატარდა. ცხრეკა ერთდროულად შვიდ ოლქში ვაჰაბიტების ჯგუფის წევრების სახლებსა და ოფისებში მიმდინარეობდა. ოპერაციაში 1000 პოლიციელი მონაწილეობდა. სპეცოპერაცია სალაფიტების ჯგუფის მიერ აპრილში მთელი ქვეყნის მასშტაბით ყურანის 25 მილიონი ეგზემპლიარის გავრცელებას მოყვა. გერმანიაში 4000 ვაჰაბიტი ცხოვრობს. რადიკალი მუსლიმანები გერმანელებს ისლამურ სარწმუნოებაზე გადასვლისკენ მოუწოდებენ. Und deswegen war dieses vereinsrechtliche Verbot. Salafista islamisturi dajgupeba kanonis mikhedvit ikrzaleba es organizatsia chvens konstitutsiase tsinaudegeba. Aris meore organizatsia romsats cheshvariti religia khvia da Frankfurtia konsentrirebuli. Orive dajgupebastan dakavshirebit gamozieba mindinareobs. ტეხასელ მილიარდერს 110 წლით პატიმრობა მიესაჯა. 62 წლის ალენ სტეფორდი სასამართლომ 7 მილიარდი დოლარის უკანონოდ მითვისებაში დამნაშავეცნო. სტეფორდი 20 წლის განმავლობაში თაღლითურ გეგმას ამუშავებდა და ფინანსური მაქინაციებით სხვადასხვა ქვეყნის ბანკები აზარალა. პროკურატურა მილიარდერის 230 წლით თავისუფლების აღკვეთას ითხოვდა. ბიზნესმენი 2009 წელს დააკავეს. სასამართლოს განაჩენით იმედ გაცრუებული ვარ. წარმოდგენილი სქემა სტენფორდთან არანაირ კავშირშია. ბიზნესმენი თავს უდანაშაულოდ მიიჩნევს და ბრალდებებს უარყოფს. აზერბაიჯანში რეპორტიორთა ინსტიტუტის ფოტოგრაფი დააპატიმრეს. 23 წლის მეჰმან ჰუსეინოვი ბლოგერია და ხელისუფლებას ხშირად აკრიტიკებს. ფოტორეპორტიორი პოლიციამ ხულიგნობის ბრალდებით დააკავა. ჰუსეინოვს 1 წლით თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. ბიტლზების აქამდე უცნობი ფოტოები ნიუ-იორკის ხელოვნების გალერიაში გამოფინეს. სურათები მუსიკალური ჯგუფის კარიერის დასაწყისშია გადაღებული. კოლექციაში დაახლოებით 30 ფოტოა შესული წლების განმავლობაში. სურათები ერთ-ერთი ფოტოგრაფის საოჯახო ალბომში ინახებოდა. ჩინეთი კოსმოსში პირველ ქალ ასტრონავტს გზავნის. კოსმონავტობამდე 33 წლის ლიუ იანგი ჩინეთის შეერაღებული ძალების მფრინავი იყო. კოსმოსური ხომალდი შენზოუ 9 სტარტს რამდენიმე საათში აიღებს. კოსმოსში სულ 3 ასტრონავტი გაფრინდება, ისინი ბოლო მომზადებას გადიან.